Major principles of my policy. ვიქტორ იანუკოვიჩმა გადაცემაში კვირისთვის სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. წესრიგის დამყარება მართვის სისტემაში და რუსეთთან მეგობრობის აღდგენა ეს არის პირველი, რასაც იანუკოვიჩი ეცდება. დღეს ჩვენს ქვეყანაში რთული სიტუაციაა, რადგან დაშლილია ეკონომიკა, მართვის სისტემა არადაბალანსებულია. ჩვენ ამ ყველაფერს სწრაფად აღვადგენთ და სახელმწიფო მექანიზმი ეფექტურად ამუშავდება, განაცხადა ვიქტორ იანუკოვიჩმა. მან ასევე აღნიშნა, რომ უკრაინასა და რუსეთ შორის მეგობრული ურთიერთობა ამ ორი ქვეყნის ინტერესების შესაბამისი იქნება. ვიქტორ იანუკოვიჩმა ასევე დასძინა, რომ უკრაინის ნატოში შესვლის საკითხი დღის წესრიგში არ დგას. ვიქტორ იანუკოვიჩის თქმით, უკრაინა მოდერნიზაციის, ინოვაციურ, ინვესტიციური ეკონომიკის მოდელის გზას დაადგება. რეგიონების პარტიის გუნდი ეკონომიკური კრიზისის დასაძლევად ევროპული ქვეყნებისა და რუსეთის გამოცდილების გამოყენებას გეგმავს. ვიქტორ იანუკოვიჩი თავისი მეტოქის იულია ტიმოშენკოს ადგილს ახალ გუნდში ვერ ხედავს. რეგიონების პარტიის ლიდერის განცხადებით მან უკვე შესთავაზა ტიმოშენკოს პრემიერ-მინისტრის თანამდებობის დატოვება. ამასთან ერთად იანუკოვიჩი იულია ტიმოშენკოს ბლოკის ფრაქციასთან პარლამენტში კოალიციის შექმნას არ გამორიცხავს.